მორიგი მხარდამჭერი გზავნილი ამერიკიდან სენატორები პოლიტიკურ ძალებს შორის მიღწეულ შეთანხმებას მიესალმებიან და მხარეებს შარლ მიშელის დოკუმენტის აღსრულებისკენ მოუწოდებენ. ორპარტიულ რეზოლუციას უკვე მოხვა შეფასებები თბილისში. ქეთევან გრიგორაშვილი გაგვაცნობს პოლიტიკურ შეფასებებს. Charles Michel's document is a helmomtari oppositioner, a bambobendrum, is resolutia, idevertin habijik, nebarum, America shared table, status, the Sakatos, theatre baby, ag idevu pro dahlo des, darum, am resolutis, shem de garcet, mhares, arek neba, shesets lobobarum, taviari, dos romelime punctis, sheus roleplobas, casacore, araris rom, canso buliaris, Charles Michel's document, the helis armomtari, shalon hatelosulis positias, ho opposition. Ერების სამხრიდან როგორც ლეიბორისტული პარტიის ლიდერი აცხადებს მისთვის ნეგატიური არის ის რეზოლუცია რომელიც მიიღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამ საკითხს ასევე აფასებენ მართული გუნდის წევრებიც ამბობენ ამ რეზოლუციის დადებით მხარეებზე და აცხადებენ იმას რომ მნიშვნელოვანია პუნქტი სადაც მოუწოდებენ სენატორები ოპოზიციის წარმომადგენლებს რომ უკლებლივ ყველა ვინც გადალახა ბარიერი არჩევნებზე შევიდნენ პარლამენტში და შეუდნენ საკანონმდებლო ორგანოში მუშაობას. Სწორედ ეს დოკუმენტი დაედება საფუძვლად საქართველოს სამომავლო თანამშრომლობას და რაც თავარია სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავებას ამერიკის შეერთებულ შტატებთან. აი ეს არის ეს რეზოლუცია რაც არის და ეს ნიშნავს რომ ქართულოცნებას არანაირი შანსი არ ექნება თავი აარიდოს რომელიმე პუნქტის შესრულებას რომელიც არის ამ დოკუმენტში. ამ რეზოლუციით ყველაფერი ნათქვამია. Მე როგორც გითხარით, მივდივართ სამოქმედო გეგმის მიხედვით, თქვენ ყველა პოლიტიკურ ძალას იხილავთ პარლამენტში ამაშის დარწმუნებულება. ეს განცხადება კიდევ ერთხელ ადასტურებს, რამდენად ცალსახა და მნიშვნელოვანი იყო ის ნაბიჯი, რომელიც ჩვენ ამ შეთანხმების ხელმოწერით გადავდგით. Ყველას ძალიან კარგად ესმის, რომ ეს არის კომპრომისი, მაგრამ ყველას ასევე ძალიან კარგად ესმის, რომ დღეს საქართველოს პერსპექტივას და მომავალს შირდება კომპრომისი და ამ შეთანხმების შესრულება ნაბიჯ. ახლა ჩვენი ყველას ამოცანა უნდა იყოს, რომ ეს მხარდაჭერა და ეს ზურგი, რომელიც დასავლეთისგან არის, გამოყენებულ იქნეს ამ ქვეყნის მოქალაქეების უბრალოდ ყოვლისა საქართველოს. Ჩემი დამოკიდებულება ამგვარი მოწოდებების მიმართ უცვლელია და ნეგატიურია. Რომ დაეწერათ რომელიმე ამერიკული პარტიისათვის არჩევნებში 50%-ის მაგივრად 2%. Მაშინ თუ მოუწოდებდნენ იმ პარტიის დეპუტატებს შესულიყვნენ კონგრესში და დაეწყოთ მსჯელობა პოლიტიკურ სახელმწიფოებრივ საკითხებზე. Ალბათ არა. Ჩვენს ზუსტად ამერიკული სტანდარტები გვინდა დემოკრატიის. ეს რეზოლუცია ძალიან მნიშვნელოვანია, მასში ორ პუნქტს გამოვყოფდი, რომელსაც ყურადღება უნდა მიექცეს. Პირველი არის, რომ იქ აღნიშნულია განცხადებაში შაჰინის ერთ-ერთი სენატორის, რომ საქართველო არა მარტო რეგიონისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის არის ის ლაკმუსის ქაღალდი, ის ნიშნული, რომლითაც ისინი მსჯელობენ საითმიდის დემოკრატიას. Პირველი ქართული დემოკრატიის მნიშვნელობაზე ლაპარაკობს და მეორე რეზოლუცია იხსნება იმ შეთანხმების მთავარი პუნქტით, რომ ოპოზიცია უნდა შევიდეს პარლამენტში და პარლამენტი დაემგვანოს პარლამენტს. Ამაზე უფრო მეტად გასაგებად, ალბათ ძალიან ძნელი წარმოსადგენია რომელიმე ჩვენ დასავლელ პარტნიორს რაიმეზე საუბრა საქართველოსთან დაკავშირებით. Resolutions წარმოდგენი სენატორები შარლ მიშელის მიერ წარმოდგენილ კომპრომისულ დოკუმენტზე ხელმომწერ მხარეებს მოუწოდებენ, რომ ხუთივე პუნქტი დროულად იქნეს შესრულებული.